ვარ მთავრობას, იმიტომ რომ ამათმა არაფერი არ გააკეთეს. ყველა შეპირება დაპირება და ვსიო, მეტი არაფერი. დაგვაჯინეს ნოლზე. სამუშაოდან შეგვამცირეს, გამოყვანეს, მე მუშაობდი ექთანი ვარ, სამუშაოდან შეგვამცირეს, მოიყვანეს ახალგაზრდა ბავშვები და ჩვენ უკვე მოხუცები ხართ და წადით სახლში. ჯერ პენსიამდე დრო მეკლია და ვარ ისე, უმუშევარი. სააკაშვილი. დიახ. რატო და იმიტომ? იმიტომ რომ სააკაშვილმა პენსია მომცაო და ივანიშვილმა არ მომიმატა? კაპიკი არაფერი არ მოგვცეს, ნოლზე დაგვ. მოგვატყუა ყველანაირად. მე მივეცი ხმა ივანიშვილს, მაგრამ მოგვატყუა. ნოლზე დაგვსვა, კრიზისია. ნაციონალურები კიდე ჯობდა ამ მთავრობა, 100 თავით ჯობდა. ქუჩიდან ქუჩაში დავდიოდი და სულ იმას ვიძახოდი, არიქა ივანიშვილის მივცეთ ხმა, ივანიშვილის მივცეთ ხმა, ეს აგვაშენებს და დაგვამშვენებს თქვა. მაგრამ მოსპო ჩვენი ცხოვრება. გაგიცრუვდათ იმედები? იმედები ყველანაირად გამიცრუა, ტირილი მომდის. ტირილი. ივანიშვილმა რო გამიცრუა იმედები, ეს ვიცი. ანუ თქვენი ეკონომიკური მდგომარეობა უკეთესი უკან წავიდა დედა, ვაჭრობა არ არის, ხალხი ბაზარში ვერ შემოდის უფულობის გამო. ვერ გეტყვით, ჯერ არ ვიცი.